კაი, ეხლა მეორე ნაწილია ჩვენი ვიდეოსი, არა? აი! ეხლა გავაგრძელოთ ჩვენი ლამაზი წიგნის კითხვა და შეცნობა. ეს არის რომელ მწერს აქვს ყველაზე მეტი ფეხიო, ეს არის მრავალფეხადე. ეს ჩვენი ეს არის არჩევია? აუ, ეს რა არის, როგორ არ მიყვარს? ეს რა არის? გველი. გველი, ხო. ესა? ბაყაყი. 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 როგორ ყიყინებს ბაყაყი? აი, კიდე ბაყაყები. ხო. აჰა. კიდე რა ვნახოთ, რა გვაქვს? ჩემთან ეწვანე. ეს სადა გაქვს ნანახი ეს? რა არის ეს? არ ვიცი. ქამელეონი, სად ვნახეთ ჩვენ, რომელ მულტფილმშია ქამელეონი? ვის ყავს? რა? ვის ყავს ქამელეონი? რაპუნცელს. ვის? რაპუნცელს. რაპუნცელს, ხო? ხო. აჰა. უი, ნახე როგორი ის აქვს. ასე სუნთქავს მე მგონი, არა? არა, წითელია. ებერება. ხო, წითელია. ვა ვა. უი, რა საზაზრო. მოდი არ გვინდა აქეთ. მოდი ჩიტებზე გადავიდეთ, არ გვინდა ესე. რატო წინ აიღო იმ ჩიტმა? აბა? ლოკოკინა. აი ადე. ხო, ჭამს ეს ლოკოკინას. ლოკოკინა ჭამია ძერა. ეს არის ძერა. ხო. თან თვალებია. ეს არის ფლამინგო, ნახე? ხო, ფლამინგო. ფლამინგო. ესეცაა ფლამინგო. უი, გადავედით ჩვენ საყვარელი. უი, მაიმუნი, ნახე რა საყვარელია. ეგ მე მიყვარს, ესეც მიყვარს მე. ხო. აუ ეს ნახე. ეს მტკნარწირა არის, გადავდოთ იქით. ეს ცუდი ტყუილებია. აა, რა სპილოა, რე, სპილო. ტყუილებია. კბილი არ არის, ეგ არის ეშვები. ხო. ეშვები აქვს. ხო, ეგ არის კურდღელი. ეს აი მოვედით, ეს რა არის? ვეშაპი. აბა აი ვეშაპი, ეს არის ვეშაპი. ხო. დიდი ვეშაპია. ვეშაპები კარგები არიან. ეს პოლარული დათუნია. ხო? მათე, ეს ვინები არიან? მგელები. მგლები. მგელები არა, მგლები. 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 აჰა. ესა? უი, პატარა პანდები ნახე რე. საყვარლები. ეგ რა არის? პატარა სპილო, სპლიყვი. ხო. სპლიყვი აქვს? პატარა სპილოს ქვია სპლიყვი. ნახე მოინადირა ვეფხმაირემი, ნახე. ხო. ტყუილებს. ჭამს. სისხლია, ხო, ჭამს დე. ხო. ეს ვინ არის? ვინ არის? რქა. რქა აქვს და რა ქვია? რქა. მარტო რქა. მარტო რქა. მარტო რქა. აი ესეც მარტო, აი ხო, ეს ეგვიპტეში გადავედით, არ გვინდა ეხლა ჯერჯერობით ეგვიპტეები. ზვიგენი ნახოთ. ზვიგენი? ხო. ვიცოდე ზვიგენი ვნახოთ. აი ზვიგენი. მამატი არჩევს. ნახე რა საშიშია, ძალიან მტაცებელია. ხო, სისხლია. სისხლი არა, კბილები აქვს. ხო. ბევრი კბილი აქვს ძალიან. ხო, ეგეც ზვიგენია, ოღონდ თავჩაქუჩაო. თავ ჩაქუჩს უგავს თავი, ხედავ? ხო. ჩაქუჩივითა აქვს. ხო. ხო, ეს თევზები, ეს რაო? ესეც ვეშაპია. ლურჯი ვეშაპი. ნახე? ხო. უი, ნახე. ხო. სელაპები. ჩვენ დელფინებიც არის აქ სადმე ეს? ნახე ნიანგი დე. ხო. მე ეს ჩემია, მე არ დათხოვებ. არ მათხოვებ მაგ წიგნს? არა. ეს ვინ არის? პინგვინი. როგორ? პინგვინი. პინგვინი. ეგ ჩემია. შენია? ხო. კაი, ეგ შენია. მერე მითხარი, წამიკითხე. მე ხო გიკითხავ ამ წიგნს შენ ეგ წამიკითხე რა. რაზეა ეგა? სახლი. აჰა. მოდი ეგ ფერებია. მოდი აბა ფერები ვნახოთ რა. არა! აბა რა ფერი? ერთ წუთი მოახედე, რა ქვია ამ წიგნს? ფერის ირგვლივ. მოდი აბა ფერები. არა. არა? ეგ შენია. აა, შენია ეგა? ხო. კაი, მაინც აბა მაშინ რა არის მითხარი მანდ რა წერია? რისი სახლი. სახლი? ხო. რისი წიგნია აბა მანახე? ჩემი. ზედ რა ახატია? ზე. სახლი. სახლი და რა ფერი აქვს სახლი? არ ვიცი. როგორ არ იცი, იცი? არ ვიცი რა ფერია. იცი? იასამნისფერი. ეგ რა არის? ტომატორი. ხო და რა ფერია ეგ? სწრაფისფერი. არა, ეს ფერი რა ფერია? აქეთ მოიტანე. ყავისფერი. ყავისფერია, ხო. თვითონ ტრაქტორი სტაფილოსფერია, მართალი ხარ. აბა კიდე რა არის მანდ? ოი. ნახე აბა. რაცა? მოტო. მოტო. კვადროციკლია ეგ. ეგ რა ფერია კვადროციკლი? მწვანე. აჰა. ბატები ყვითელები. აჰა, და ეს თვითონ წყალი რა ფერი? ეს მწვანე. აქეთ მოგვახედე, მეც მანახე, ჩვენც გვანახე რა არის ეგ. და თვითონ წყალი რა ფერია? მურჯი. კაი, ეგ რა წიგნია? მანქანის. ფერები, ხო, ფერები არ მინდა მე, ფერები ვიცი. ეს შენია, ეს ჩემი. აჰა, კაი, შენი იყოს, კაი. ითამაშე მარტო.